დილის ყავაც ესეთი უნდა ჩვენი ლამაზი ყავის რუტინა. აი ამ შენიერ აივანზე გუჯანში მოკლედ დღეს ესეთი შენიერი ეკლერები გვაქვს და კიდევ რაღაც რაღაცები როგორც ხედავთ. აი ესეთი გემრიელი ყავა გვაქვს დღეს თავის ყველაფრით. კიდინა ჩვენს გინდოთ მეგა კიდი გურჯანის ბაზარი ამ ჩიტების ყავა ვენჩი რა გამახსენდა ისი რო იყავ იფრაფა ისე რაღაც ეგეთ ადგილას მოკლედ ბაზარში ვიყიდეთ მალინა და მე ყველი და კიდე და მალინა და ხორცი. ხორცი მამა იყიდეთ ზუსტად. აი როგორი ეკლესია ჩანს ტურისტები. აი აქ შევედით ვიყიდეთ რაღაცები ესპეში. ხა შემდეგი გაჩერება რა არის ჩვენი? ანუ ბაზარში ვიყავით, აფთიაქში ვიყავით. ეხლა მივდივართ 1 საათი აქ მივდივართ. ხა მივდივართ. ეხლა? ხო, ჯიბეში. ეხლა მივდივართ მიღაზნის ჯიბეში. რომელშიც არ ყოფილვარ. პირველად უნდა ვნახოთ ერთი რა ხდება. ჯიბეშია? ხო, ჯიბეში. ყველა გვაინტერესებს. ჯიბე, აბა ნახოთ. მე ყველა ძაღლს როგორ უნდა მოეფეროს ეს ბავში? წამოდი. მოწადე. ძალიან დიდი მაღაზია. მოდი. აი, სხვა ვიპოვე. პელე, რამდენი ხანი არსა და ადამიანი. აი, ჩადე. ორი, რამდენი ავიღოთ სულ? მოწადე. ელე რამდენი ხანი არ მინახე. და სადაღმოვაჩინე. ნატალი, რა кай მაღაზია. რამდენი რამეო? კაი, აი აქ ხო არ არის რაღაცა შერო ეძე. ხა, ხა, ვო. ხა, ხა, ვო. მოდი, აი, აი ეს თუ ეს? რომელი ავიღოთ? მოცი თუ ის? ხევადი საპონი. აი, ჩვენ საყვარელი გემო. ხო. აი, ეს ხოგი, აი ეს ხოგი ყვართ თუ არა? აი, ნახე, ესეთი და ესეთი ეს ავიღოთ. აი, ეგეთი. აი. აიღე, მიდი. 4 ავიღე. 4 აიღე. ხო, აი, მიცა. აი, ესეც არის. 4 ავიღე, ხო? როგორ როგორები აიღე? აი, ესე ეგო. ოდ არიჩხუბოთ მე. ხო. ვის რომელი? ორორები რო ავიღე.
მაშინ აიღე ეს ყველა საუბარი. ყველის უყურს ძალიან. აი შავი ასე. შავი არავის არ მოუნდება კიდე? აჰა. წავედით. აიმე. ნატალი მიპოვა რაც უნდა და ნატალს გეთქვა. აი აიღე მიდი ნატალი მიპოვა. ნატალი აბა მოიხედე. ნატალი TikTok-ზე ნახა. ავას როგორ აკეთებენ ესეთი შოკოლადი? არა ეს ჯობია, ეს შოკოლადი იყოს შე. ნატალი შენდო გაგვასინჯე ხო გიყვი. აი ნატალი ველოდები თავა ყავებს. და ზემოდან შოკოლადი. ავის ნაღები კიდე თუ იქნება კიდე ვიყიდოს. იგი ხა უნდა გავსინჯოთ. ყავა პელე და გავიხსენოთ. ხო, გავიხსენოთ ძველი დრო. ვაი მე რამდენი ხანი ადამიანებია. კიდევ ტურბოს ვიყი. უი ხო, ტურბოს კევიც იყო. ო ძალიან კიდე იყო შეკრით. იმაში იყო ჯიბეში. სუპერმარკეტ ჯიბეში და მოგვეწონა სხვა შორის. Ну რაღაცები არის кай ფასებში. დაიწყე. კი. ვენ ნატალი აკეთებს ავას ავა ისიც ვიარეთ დღეს ეხლა რამდენი ჩავას ხა და ახლა ყველას უნდა იყოს აბა ძები დაჩ ოი ნელანი მაგარია ეს ასე მომალი კარგია აჰა ოფერში კარტ მოვატრია და ფეგრე აბა მიდი სადე აა ნუ თვითონ ისხმევა რა. ან ზრუკი ნატალი როგორ ჯერესე და მე დავამატე. მე თითი მეტკინა. რაიმე. ნატალი როგორ ასხავდი? ორი თითი მოდი თითი ამატა. ხო, ცოტა ჩამატე ამათ. ხო, ის იყოს, აი ცოტა წვრილად რო იყოს. აა. და я не думала, что так можно. Ну, кайрагаца. Ага. Так. Ясац гинда, муки-ки. რა არის მაგდონალდში რომ ნაყინებს ასხავებს? ოი გარი ზუსტად ეგემი. ტოპი. და ისიც არის. ჩენი ტირამდე გავაკეთოთ. დროზე ჩქარა მეკრე. დრო აღარ გოჩნდა. გაწეწილი ხარ? არა, ჯერ გვაქვს. მაგრამ რავი, გინდა სიცხეში. ამ სიცხეში. აი, აიღე ცოტა ხო. აა, ისა მიუკამინდა. მე. აი ხარ მინდა. აა, პლაჟზე დასაწოლია მგონი. აი ჩუსტე. აა, кай რა ნეტე. მაიკები ნახე, შეხო გინდა და. აა, ფუშია მინდა. ნახე კუპანიკები. დეო, ფუშია. ნუ დენი რაღაცებია ნახე საზღვა. დეო, კარფუშია. აბა სა. აქ არ იქნება. მოკლედ ჩვენ ჩამოვედით კაღეთიდან. ხო, და მე კიდე ვეძებ მაიკას ოვერსაიზს. მოვედით ის პოინტში, ჯერ სახში არ ყოფილვარ და რაღაცებს ვიყიდით, იმიტომ რომ სახში არაფერი არ გვაქვს საჭმელი. და რაღაცებს ვიყიდით.
მე კიდე უვერ საერთოდ თან დაღლილები ვარ მაგრამ მინდა სხვაგზა ძალიან მინდა აქ არ იქნება ნატალი თუ და რაღაც მაიკა